გამარჯობა ვიდეო, გამარჯობა მეგობრებო, შემთხვევით ვიდეოს რო ვიღებდით, გამოგვერთო შემთხვევით ოღონდ. დასტოპება მინდოდა და შემთხვევით გამოვრთე, მე ნუბი ვარ. არა უშავს მეგობრებო. აქ ვართ. აქ ვიცხოვრებთ. წინა ვიდეოს მაინც დავდეთ თუ გინდათ. ხო, დავდოთ მაინც. ეს მეოთხე ისაა, ხო? ლუკა, ეს მეოთხე ისაა, ხო? რა? მეოთხე ეპიზოდი თუ რაღაცა. ეს არის მესამე ეპიზოდი. მესამე რატო? მეოთხე იმის ჩათვლით. კარგი, მაშინ ის არ ჩავთვალოთ, მე არ მინდა რომ ჩავთვალოთ. მაშინ სამი. ხო და მერე აი. ვინ მისვრის? აი, გამოდი დროზე, სკელეტონმა არ მოგარტყას. გამოდი. ფრთხილად გამოდი. წამო, არ მინდა რკინები. ხვალ აიღე. მე მაინც არ მოკვდები მაგაში. ბიჭო, გამოდი! თუ მოკვდები, მე გაგიბრაზდები და არ გინდა ბიჭო. გეშინია შევთხრი. ბიჭო, წამოდი და როცა გათენდება მერე ქენი მაქვს. ბიჭო, წამოდი თქო, რას გეუბნები? უცებ გადმო რა ჩემსკენ. რატო? არ გინდა ჩემთან? აუ, ამ ქვებს ვტეხავ და. აი რკინა უკვე. ვაიმე რამდენი რკინა აქ, აბო? მე არ მინდა მაგაზე. მთავარია არ ჩავარ. რო არ ჩავარდე, ნახე რამდენი. მერე რა რკინა არ მაინტერესებს მე. მე მაინტერესებს, მე არ მინდა რომ შენ არ მოკვდები ორ რო ჩავარდი? მაგრამ კაი ჯიგარი ხარ რომ შენ ჩემზე ზრუნავ. რო ვქნა ბიჭო, არ მინდა რომ მოკვდე. რატო უნდა ცოტა. უკვე წერა-ქვი მიტყდება ძალიან, ოღონდ ქვის. და ჯერ არ გამოვიყენებ. აი მოიცადე, აქ შეიძლება ჩასავარდნი იყოს. ჩასავარდნი. ვიცოდი. სად გადავრჩი? ხომ გითხარი, ფრთხილად იყავი თქო. კინაღამ ეხლა რომ არ იცოდი, რომ ეხლა რომ დამდგარიყავ, მანდ ჩავარდებოდი და დაკვდებოდი. არა, ჩასავარდნია. არა, ფრთხილად. მან ქვემოთ იქნება ჩასავარდნი გონი. აუ ლუკა, ერთი რკინა არ გვაქვს. ტყუილა. ლუკა, საწოლები ხო არ დავქრავთო? არა, არ ჩასავარდნი, გადავრჩი. მე ერთი საწოლი დავქრავთე. რამდენი რკინა მაქვს? გაბო, 16 მაქვს, მეგობრებო, 16 რკინა მაქვს უკვე. ეგ კარგია. აუ, ფრთხილად ვიყო, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. ლუკა, მოდი, დამიგდე ისინი მატყლები. მატლები? ხო, რაც გაქვს. მე ერთი საწოლი დავიქრავთე, ეხლა კიდე უნდა. მეც დამიქრავთე რა ერთი. ხო, შენ უნდა დაგიქ. არა, კინაღამ ჩავარდი, აქ რამდენი ქუალია თან. აა, არ მინდა სიკვდილი. მოგეშინია. იცი რა ქნა, ჩაიკუზე. არ მინდა. ჩაიკუზე თორე ისე ჩავარდები. არ ჩავარდები. აუ, შენ ჩაკუზვით ჩამოდი. მოდი, კაი. აუ, ლუკა, აქ ხო ეს ხო გამოქვაბულის სახლია. ხო რა? ხო და აქ შეიძლება სადმე რკინა იყოს. მაგას რატო არ დავუფიქრდით? მე გამოქვაბული ის ქვეშ რო ვაკეთებთ სახლს. რა ნუბები ვართ, ხო? იმენა. უკვე გათენდა თითქმის. ლუკა, კარი ხო გვინდა? ჩვენც მაგრები ვართ იმენა. აა! რესპაუნი უნდა გამეკეთებია რა. მე მგონი ვიცი საიდაც ვართ. ვიცი ხო, შენც იცი? აუ გულებიდან ხო არ გადავიდე. მიდი ხო გადადი. ოღონდ შენ მანდ იყავი, მანდ იყავი, მანდ იყავი. მე პროსტო ხო, მე არაფერს არ ვიზავ. ლუც. აუ მიჭედავ და რა მექნა. მაგ მთას უკან გადადი. არა, არა, მაგ მთას უკან უნდა გადახვიდე. არა, ნახე აქეთ უნდა წამოვიდეთ. წამოვიდეთ, არა წახვიდე. და საით უნდა წავიდეთ? წავიდე. აქეთ? თუ აქეთ? დაიკარქე? ნუ გეშინია ჯერ არ. მგონი დაიკარქე. მე მგონი აქ. სადმე თუ იპოვ ხეებს? აი აი ეს. ცოტა ხარ. აქედან წამოვიდით წესით აქეთ, ხო? ხო. მერე წამოვიდით საით? მერე მან ვიარეთ გონი წინ. აი ტობი რო შეგხვდა ესე? აი ეს ხო არა? გვერდზე მოიხედე. აი! ჩემი დახმარებით იპოვე, ხო? ორივეს დახმარებით. ხო, შენ გზა ახლოს ყოფილა ჩვენ რესპაუნთან. ტობი! ლუკა! ჩემი აყვაილი. ლუკა, აქ ეხლა დადგე, ლუკა. აქ ეხლა დაიქრავთე ლოგინი, აქ დადგე შენი რესპაუნი. ხო. ხო და მე ეხლა ჩემთვის დავიქრავთავ. ხე მაქვს. აუ, უკვე მიტყდება, მაგრამ მოდი რა გიტყდება? ანუ ის წერა ვქვი, მაგრამ არა უშავს, უკვე იმდენი რკინა გვაქვს. უცებ გამოვწვავ და მერე მაინც აუ ლუკა, ჩემი სახლი სხვა უკვე რესპაუნი გვაქვს, ჩემი სახლი ამ მხარეს იქნება. ჩემი სახლი ამ მხარეს იქნება. ეს ჩავდოთ აქეთ. აჰა. მეს დავაყენე რესპაუნი. ის სად არის? ნაშირი სად მაქვს? მე რავი. შენ ხო არ გაქვს? მე რავი, არ მაქვს. არ გაქვს? ხო. მეგობრებო, ნახშირი აუ ლუკა, ნახშირი აქეთ იყო ბევრი, ოღონდ აქ ჩაიკუზე და მასე არ. აი აქ და აი აქ. ხო, მჭირდება ბევრი თორე. წადი მერე. აუ ოღონდ ჩაიკუზე და მასე აღარ მინდა რო ჩავარდე. ბლოკები გაქვს? თუ რამეა დაგეგდებ ბლოკებს. ერთი სტაკი და 34 მაქვს. მე ვტეხავ და ვტეხარი, მენა გიჟივით. გამიტყდა. რა? ქვის წერა ქვი. აა! ვაიმე. გული მიგრძნობს რომ აიღებ. ყველა ქუალი არ აიღო რა. რატო? იმიტომ რომ მერე შეიძლება აღარ გვქონდეს ქუალები და მერე შეიძლება კიდევ დაგვჭირდეს რამეში. ხო და მაგიტო ხო მივხვდი ახლა რატო. აუ რა ვქნა ახლა საითა მხრიდან გავაგრძელო? კარგი, მაშინ ჩემი ლოგინის მხრიდან გავაგრძელებ, კაი? ნუ კაი. უ ეს მარტოა ესე ცოტა სიმაღლის ის. ერთი ბლოკით უნდა ლუკა მე ვიღებ ქვებს, იცი რამდენი მაქვს? ერთი სტაკი და 34 მქონდა. მოიცა ეხლა რამდენი მაქვს ერთი სტაკი და ბევრი ნახშირია ძალიან. ხო და მერე ბლოკები თუ გამოგელევა, უთხარე გაბოს. იცი რატომ ითხრა მე? ამ ძახილს დავაჩენებ. აუ რო და მერტყეს არ მინდა. ამიტომ სხვა ჩემ ლოგინზე ავიღო. ვაიმე კრიპერი აქ. დავარტყი შემთხვევით. ეხლა რას გიზავს? არაფერს, არ გამიბრაზდა, რა კაია. შვილდით არ მოკლა. აბა. ანუ ადი და გადააგდე. ისრები რამდენი მაქვს? ერთი ისარი მაქვს და აუ გადააგდე მაინც. აი მანდ ერთი ბლოკი. ხო არ გამოვიდე? არა გაცნობა. უნდა ვაჭამო, არ მაინტერესებს. აჰა. სიცოცხლე უკვე აჰა, ლუკა, როცა არ ვაჭამევთ, აკლდება სიცოცხლე. მოდი ჩემო ძაღლიო. აქ ლუკა. აქ ეხლა მივაყენებ ამას. აუ გაბო, ესენი ძალიან ცუდად დევს. ეს ყველაფერი დევს ძალიან ცუდად, ამიტომ უნდა მოვამტვრიოთ. აქ კარებს მოიცა ჯერ არ მოვამტვრიო, მაგ დამიდგე ერთი წამ. აუ სხვაგან დადგი, სხვაგან. ხო, წესიერ ადგილას დავდგა. მან დადგი დროზე რა. კარები უნდა დავქრავთო. აუ ლუკა. ჩვენ ხო შევთანხმდით ჩეთრობის გარეშე რომ გავაკეთებდით ყველაფერს. რა? ჩვენ ხო შევთანხმდით რომ ჩეთრობის გარეშე გავაკეთებდით. ვაკეთებთ მერე ჩეთერობის გარეშე. აპა გულებიდან ნუ გადავედი. აუ ლუკა, აქ კიდევ ერთი გზა გაიკვალე. აქ კიდევ ერთი გზა გაიყვანე. და ესე ორ კარებს ჩავსვავთ. საჭმელი არ გაქვს? მაქვს ხუთი. მოდი რა დააგდე. შევწვავ. აა ორნაირი საჭმელი მაქვს. ჩადე უბრალოდ იმაში, რა ქვია. აუ დაგიგდე უკვე ორივე. აი არა უშავს. ოპა, ბევრი გაქვს და ეს. ლუკა, შემთხვევით დამერტყა ჩემი ძაღლისთვის, მაგრამ ავხილე. ლუკა, როცა ვაჭმევ, ხო იხილება? კი. ხო და ეგრე. ვაჭამოთ. აუ, გადავრჩი ესეთი კაი ძაღლი რომ მყავს. პირველად ვნახე ესეთ კაი. გოგო, ერთად დავიგდოთ რა ლოგინები. არა, არა, მერე აგვერევას, ჩემი ლოგინი აქ ესაა და ჩემი ეს. არა უშავს რა. მე რო აგვერევა მერე ესა შენ საერთოდ სადაც იყავ მანდ გაგაჩენს თუ არა? კარგი. ჩვეულებრივ ადგილას. დამიდგი და ახლიდან დაიყენე სპაუნი. და შენც. მე უკვე დავიყენე. შენ მაინც დაიყენე რა იცი. მე უკვე დავიყენე, აი. აი, იყოს. ჩემთან არ ჩანს ჩვენ რო დაიყენე. ეს გამო. რატო არ მიქრება? რა? გამიქრა. აი, უკვე რკინები მაქვს 20 თითქმის. ანუ ესენი რო გამოიწვება 20 მექნება და კარგი. რა დავიქრავთოთ? რავი, არ მორ დაიქრავთ შენ. ანუ შენ? მე არ მინდა რესპაუნი მაქვს. შენ დაიქრავთ ეხლა რკინის არმორი. რაებსაც დააქრავთ. და კიდევ ოთხი ჯერ რკინის წერაქვი მინდა. რკინის წერაქვი კარგი დაიქრავთ და სხვა არაფერი დაიქრავთ რკინის, კარგი? აუ ლუკა, ჩემ წერაქვს დაგეგდებ და შენ შეაკეთე. და მე ქვა თუ გაქვს დამიქრავთ. მოდი ჩემით შევაკეთებ და შენ იყოს. დავიდე? აუ შენ აი აქ დავდებ და აქ უბრალოდ ჩადე, შენი ჩადე. არ გამოჩნდება. ოღო, ჩემთან არ ჩანს. კაი, დააგდე, დააგდე. დამიგდე. სადაა წერაქვი? ლუკა, შენ თუ გაქვს ნაჯახი, მაშინ შეგვიძლია. ლუკა, შეგვიძლია ნაჯახი შევაკეთოთ და ნიჩაბიც თუ გაქვს. ყველაფრის შეკეთება შეიძლება აქ. ვიცი ხო? რა კაია ახალი ვითო. და აქ შევდოთ კიდე საჭმელები. აუ უკვე ბევრი საჭმელი გვაქვს და ეგ კაია. აუ მე არ მაინტერესებს, ჩესტი უნდა დავქრავთო. მიდი დაქრავთოთ ორივე. სამი ცალი. მიდი. რა ყველაფერი სხვადასხვანაირად დავქრავთ. მე უნდა დავიქრავთო ის. რა? ვიცი ჯერ ჯოხები მაქვს, მაგრამ კიდე ერთი. ეს ცალკე მოგვწერ. ეხლა უნდა ლუკა, აქ ჩავდოთ ტობი რასაც ჭამს, ნახე. აბა. მოიცა? ხორცი, ჩვეულებრივი ხორცი. ხო, ხორცები ჩავდოთ. აქ ჩავდოთ ტობის რასაც ვაჭმევთ. აი აქ, უყურე, ლუკა. აი აქ. ის იყო 12 წუთში, ესე. მერე მაშინ მაგას ზემოთა. აუ, თეფში უნდა გავაკეთო, ოღონდ როგორ კეთდება? მე რა ვიცი. თეფში არა. აი. აქ არაა თეფში. ამით შეგვიძლია დავწეროთ. აა, მაგ ტობის ჩესტი. თეფში რა არის? ტობიასის. ტობიასის. ტობის შეგიძლია დაწერო და ტობიასიც. ჩეს. ტი, ტ და ი. მეგობრებო, ტობიასის ჩესტი დავწერეთ აქ. აუ, ლუკა, ქვა თუ გინდა შენი ჩესტი გვაქვს. ლუკა, ქვა თუ გინდა მითხარი. ორი სტაკი და 30 მაქვს. ვაჭამოთ. ლუკა, ქვა თუ გინდა მე მითხარი. არა მინდა კაცო. ორი სტაკი და 28 მაქვს. 38 მაქვს. ორი სტაკი და 38 მაქვს, უკვე უფრო მეტი. ნაგავი უნდა გადავყარო. აუ, რა გავაკეთე. შენ აჭამე ტობის? ხო. ხო და კაია. ბუმბული ის არზე გვჭირდება ბუმბული, ეხლა გამახსენდა. ხო და მაგ მეც მაგ არ გითხარი? პირველ ნაწილში თუ მეორეში ხო? სად ხარ? აუ, სახლში შემოდი. მაქედან არ გადააგდო. აუ ლუკა, აქ გაიყვანე კიდევ ერთი გზა. კიდე ერთზე გავიყვან თორე მართლა მე გავიყვან, მე გავიყვან. მიდი უცებ მაშინ. გავიკვალე უკვე. გავიყვანე. რა სულ მეშლება რა, კვერცხი გავხდი. აქ ეს ვისი ჩესტია? რომელი? ეს. მაგ ჩვენია. აა ორივესი? ხო. მაშინ დავაწერ ჩემ ისა გაბოსი და ლუკას ლუკას და გაბოს ჩესტი რა. აუ თუ გინდა მარტო ერთი დაწერე. გაბოს ჩესტი. ჩესტი. და ეხლა ისეთ რაღაცას გავაკეთებთ, რომ აღარ ჩავარდებით. იმენა ჯიღა ლუკა. მეგობრებო, დაალაიქეთ, გთხოვთ, ნახეთ როგორ წვალობთ. ლუკა, მე იცი შენზე რატო ვზრუნავ? რატო? მინდა რომ ვიზრუნოდო. ანუ მაგარი ხარ მაინკრაფტში და არ მინდა რომ მოვკვდე. ლუკა, ეხლა აღარ ჩავარდები. ქვიშა ჩავდოთ. ლუკა, ეხლა გამოდი და ირბი, რაც გინდა ისქენ, თუ გინდა ირბინე და რაც გინდა ისქენე. ოღონდ ცოტა ფრთხილად მაინც. ხო, ჩესტში რაღაცები უნდა ჩავდო თორე. მოიცა, ტობის ჩესტში ხორცი ხო და ძვლები ხო ეგეთები. ოღონდ ჩვენიც დავტოვოთ. ჩვენთვის შენც დაიტოვე შენი ხორცი. ო, მაგ ბევრი კაცი. აუ ლუკა, შენ ჩემ ტობიზე ზრუნავ? ხო. მე შენზე. და მე ტობიზეც ვზრუნავ. ჩემი მოდი ტობის არა, არ რატომ უნდა ჩავდო? ეხლა ჩავიდეთ ჩვენ. ლუკა ღამდება. მოიცა. ვიცი და უნდა დავიძინოთ. ჯერ ჩავდებ რაღაცები და ლუკა, აქ აღარ ჩავარდები. თუ გინდა ირბინე და რაც გინდა ისქენ. გარეთ გაიხედე. ისრები მაინც და ლუკა, გარეთ გაიხედე. ეხლა ვერ წუც. ეს მნიშვნელოვანი ნივთები ესე გადავიწვეთ, აბა. ვა, აქ თუ გადავარდე ბიჭები, მაშინ ყოფილიყარ დებილი რა. მოდი, დავაი დავიჯინოთ. ლუკას და გაბოს ჩესტი მოიცა. დაიჯინე. ეხლა უკვე გათენდა. ვაიმე, კარი არ დაგვიხურია. მე რა? აქ ვინმე დახურულია. მე დავხურე მერე. აქ მარტო ესე რაღაცები ჩავდე. მე არაფერ ჩავდე. ლუკა, შენ კაი ბიჭი ხარ, ჩემ ტობიზე რო ზრუნავ. ამიტომ მე შენზე მაგიტო ვზრუნავ. მერე ერთში დავაწეროთ დაიმონდების და ანუ იმის დაიმონდების და ნეზერაიტების ძვირფასი ნივთების ისა ძვირფასი ნივთების ჩესტი. კარგი ბრატ. მოდი უცებ გაკეთე ჩესტი და გავაკეთოთ. აუ აღარ მაქვს მაგდენი ისა. მოიცა ხო არ ავიდე უცბად. უი ჩესტში ვიდევს ხეები. ლუკა ხო არ ავიდე უცბად მოვტეხ, ძალიან ცოტა გვაქვს და. არა უშავს, ერთი გამოგვივა და. კაი, ერთი რა არის ეხლა? აუ რა კაია ტობის ჩესტი რო გავაკეთეთ. ლუკა ვინ მოიფიქრა? ტობის ჩესტი. ორივე. არა, შენ მოიგონე შენ. არა. შენ თქვი ჩესტები დავამზადე. უმიდი რა, ადი ხო იმაზე ხეებზე. რატო? ერთი ხე გვაქვს მარტო და. მე მარტო ორი მაქვს. ოღონდ ისეთი რო გადამორკვებულია. მაგრამ როგორ ავიდე? ჩვეულებრივად. არ გვაქვს ასასვლელი, მაშინ ბლოკებით ავიდე. ხო, უნდა გააკეთო ასასვლელიც. ასასვლელის ვერ როგორ გავაკეთებ? ჩვეულებრივად კიბეები გააკეთე რამენაირი. ქვის კიბეებს გავაკეთებ. ოღონდ მე სხვანაირს. კარგი, გავაკეთო, ხო? ეხლა კიბე. აქ გადმოვიღოთ ეს დებში. ერთი, ორი. აქ გადავიღოთ ეს. სამი. ესე იგი, ფა ფა ნი აუ არ ვარ ბევრი სიცოცხლე. აუ ლუკა ძალიან დიდი ხანია არ მოვკვდარვარ, რაც ძალიან კაია, ხო? ხო. აი ყველაფერი გვაქვს, აქ რკინებს ჩავდებ. ძვირფასი ნივთების ჩესტში. ფუშინი. უკვე ფანჯრებიც გვაქვს, მაგრამ ფანჯრები რაში დაგვჭირდება? ფანჯრები გავაკეთოთ, გავიხედოთ აქ ხო გავაკეთოთ ფანჯრები ვაფშე? ხო, მაგას გეუბნები. ფანჯრებით გავაკეთოთ. ლუკა ნახე რა მაგარ ასასვლელს ვაკეთებ. ეგ კაია. აა, ეხლა. და ესე ავედით. ლუკა, შენ შეგიძლია ასვლა. ხო, მაგრამ ყველგან მოვტეხავ ჯერ ქვებს, ხო? ხო. სად? რატო? აქ, შუშების არ გავაკეთო? არა, შუშების არ გინდა. აბა? არა, ზოგში გააკეთე შუშები. უი, ხო. ანუ ზოგში ამოთხარ და გააკეთე. აუ, არ დავიკარქო ეხლა ეს გამოქვაბული ის. აუ, რას დავიკარქებიე? ლუკა, იცი შენ როგორ მიაგნე? შენ წამოხვედი სწორი გზით და მე გითხარი რომელი გამოქვაბული იყო, ხო? ხო. ესე იგი, გაბო, ნახე როგორ გავაკეთებთ ესე. რომ ხელახია ეს? ესე, ესე. ესე, ესე. კაი, მაგარი. ეს. კარგი, მე ეხლა ჩამოვალ, რამდენი ხე მომაქვს? 16. 16 ცალი ხე ჩამომომა. ეს. აუ ლუკა, რა კარგია ჩეთერობის გარეშე რო ვაკეთებ ყველაფერს. ეს. აუ აქ როგორ ავიდეთ? ე კრიპერი ჩამოხტა! ვაიმე დაგვირხა. აა! გველი! ხო და ეგრე რა პროხა? არანაირად მოკვდა ჩემი კაი. არც აფეთქდა ტიპი. რა კაცი ხარ? პრო ხარ ჩემთვის. აუ ხო, მეც მასე უნდა მეთქვა. გააკეთე თქო. აი ესე რა. აუ ლუკა, აქეთა მხრიდანაც ხო არ გავაკეთო ასე. ბომბარ. ლუკა, აქ წესიურად ვეღარ ვარ თუ კი? სად? არა, აქ ერთი ბლოკი უნდა დავდგა და ლუკა ნახე რას ვიზავთ? აი ესე ავალთ. აა აქედან აი ესე ავალთ. აი ესე მივალთ და ესე ავალთ, წავალთ. ლუკა, მეორე მხარესაც გავაკეთო ასე. ჩემზე ამბობდი? აა მეთქი ჩამოხტა გიჟი. შენი აზრით ვინ იყო? კრიპერი მეგონა. კრიპერი მე როგორ ვიქნი? აი ესე რა ლამაზია. კაია. მასე ხო. პროსტო აქაც მინდა სასვლელი უცებ გავაკეთებ აი. მეორე მხარეს? ესე აი აქ. მეორე მხარეს გინდა? ანუ ორივე მხარეს გინდა რომ იყოს? კარგი ბრატ, მოდი ახლა შენ გააკეთებ პიზდეც. აქ ლუკა. მერე ქვემოთ არ ჩავიდეთ რკინებზე? აუ შენ ჩადი რა მარტო. ნივთებზე ორივე ჩავიდეთ, თორე მეც მოვკვდები. უი, რესპავნი ხო გვაქვს, ჩვენც მაგრები ვართ. რა პატარა მამածაღლები ვართ. აუ ლუკა, მე ბლოკებს ვიღებ. აუ ლუკა, კი არ ჩავხტეთ. ჩავიდეთ. აქედან ხო არის ჩასასვლელი, აი საიდანაც მოვედით. ხო და მაქედან ეხლა რო აქ კიბეებით რანაირად უნდა ავიდეთ, ანუ ზემოთ რანაირად უნდა ავიდეთ. აქ? ხო. ნახე. მოიცა. აქ ერთი ბლოკს დავდგავთ. აი ესე ავალთ, აქედან ესე ავალთ და მოიცა, აქ უნდა იყოს გაკეთებული. არაა გაკეთებული. მოიცა. აი ესენი ამოვსამტვრე. მეგობრებო, დალაიქეთ, გთხოვთ, ნახეთ რამდენს ვწვალობთ. აუ ხო, სულ დამოვიწყდა მაგის თქმა. რამდენ წუთიანი ვიდეოა? 22. შემდეგი ხო არ დავიწყოთ უკვე? უკვე ხო არ დავასრულე. ხო და შემდეგი დავიწყოთ. კარგი მეგობრებო, ვასრულებთ დრო ისე გაგვეპარო რომ ვერც კი გავიგეთ. მაგრამ კიდე ორ ვიდეოს თუ სამი უნდა გადავიღოთ კიდე. ხო. თუ ეს მერამდენე ეპიზოდია. უი, ეს არის მესამე და მაშინ უკვე ორი გადავიღეთ, ხო? ხო. უკვე ორი. კიდე სამი უნდა გადავიღოთ მეგობრებო. დალაიქეთ, გთხოვთ, ჩვენ ბევრს ვწვალობთ, თქვენ კიდე არ ალაიქებთ. აი არა უშავს. ანუ დაალაიქეთ ეს ვიდეო. დაალაიქეთ და კიდევ ხო იცით რამდენი ეპიზოდი უნდა გამოვიდეს, სულ უნდა იყოს 200 ეპიზოდს. და ამიტომ 200 კარგია. ბევრია კარგია. ხო, კარგი იქნება 200. მეგობრებო, მერე ძალიან კაი ის გავხდით. აქ, ანუ შუშების რა, ძალიან ლამაზ გავხდით პოლსაც, ისა ზემოთ იმასაც, რა ქვია, ჭერსაც და იმასაც, კარებებსაც კი არა, იმასაც, კედლებსაც, ყველაფერს ლამაზ გავხდით. კაი, დაემშვიდობა გაბო. კარგი მეგობრებო, კარგად. დრო მართლა ისე გაგვეპარა, რომ ვერც კი გავიგეთ და კარგად. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ subscribe ლაიქს და ჯერ უყურეთ მეორე ნაწილი. ჯერ პირველი უყურეთ, მერე მეორე. იმიტომ მეორეში ვთქვით, რომ რამდენი ხეც მექნებოდა და სულ მქონდა 12 ხე. არა, ყველა ვაფშე რა მნიშვნელობა აქვს შენ რა გთქვი გაბო. მთავარია უყუროთ ყველა სერიას. აი ხო ისე. მეც მაგარი ვარ. კარგი, კარგად მეგობრებო. კარგად მეგობრებო..